Anglis Sportis has got projected business ambitions to build some shops to be able to infrastructure is being developed by Anglis. The Million dollar shared gets. Taurobis Samjdomarem Trevandas Thomas, a Samson Block, Gimpton, Dagav Shirabit Saubrisest Club, Romanically Sporty, Irwelly passes as Rulebishemdek, as Exasiatas containers may have. Missit Michinur Company, San Jose Rulebashesaba, Missi Procedure, Bizdas Rulebishemdek, Gaporn de Bakobahid, the Irzmonebarom, Anakli Sporty, Sazro Samushoebi, Maradais Reba. Economus Das Ratunda, Mishlona Chols of Scholes, Anakli Proctis, Zarmatebikan for Celeba, the Shagasanatron Tasulda. Кердзо партнёры шерчевис процессы, разец экономикис министрам, дерметгесе писаобра, сабло зянда деба шемойдана чинул сингапурлума консорциума, имелтанет чесанис процедура дистасулебис шемдек, капун деба сапартнёро шетахунда, катай деба саконцессио халшекулеба, да шегахсенат ром халшекулеб стадебис шемдек, тапуз деба эртублеви компания, ромашет сакатула саконцепо компания стили икнеба, ормезда тертмети проценты, холо консорциуми стили икнеба, ормезда цхра проценты. Ასე პარალელურად უკვე ჩატარდა ტენდერი სამშენებლო სამუშაოებთან დაკავშირებით მსოფლიო ბანკის წესების მიხედვით და ანაკლი სპორტის საზღვაო ინფრასტრუქტურის სამშენებლო სამუშაოები უკვე ძალიან მალე დაიწყება. 100%-იანი დასტური ვინ იქნება პორტის მშენებელი ჯერ ეკონომიკის სამინისტრო კონკრეტულ კომპანიაზე არ გასცემს თუმცა წინასწარი განცხადებებით რომელიც საგანგებო ჩანიშვილ ბრიფინგზე ვიცე-პრემიერმა გასულ კვირაში მედიასთან წარადგინა ეს ჩინური კომპანია იქნება China Communications Construction Company's Limited-თან დაკავშირებით სხვადასხვა ტიპის ინფორმაცია იძებნება თუმცა ვიცე-პრემიერი ირწმუნება რომ მიუხედავად კომპანიისთვის არსებული გარკვეული შეზღუდვებისა ჩინური კომპანია რომელმაც ანაკლი სპორტი უნდა აშენოს დასანქცირებული არ არის ლევან დავითაშვილის თქმით კომპანიის გარკვეული შეზღუდვები არსებობს, თუმცა ეს კომპანია საქართველოში ფინანსურ ოპერაციებზე პრობლემას არ შეუქმნის. ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტის ინვესტორი საერთაშორისო კონკურსში გამარჯვებულად ჩინური კონსორციუმი გამოვლინდა, რომელმაც სახელმწიფო საბოლოო საინვესტიციო წინადადება წარუდგინა. 2020 წელს ამერიკის შეერთებული შტატების კომერციის დეპარტამენტმა კომპანია და მისი რამდენიმე შვილობილი სამხრეთ ჩინეთის ზღვაში ჩინეთის თავდაცვის ძალების სასარგებლოდ ხელოვნური კუნძულების მშენებლობის პროცესში ჩართულობის გამო სპეციალურ სიაში შეიყვანა. ამერიკულ კომპანიებს ნებართვის მოპოვების გარეშე მასთან გარიგებებში შესვლა შეზღუდული აქვთ. Ის რომ პროექტში იქნება ჩინური მხარე, ფიქრობ რომ ეს არის ასევე დამატებითი უპირატესობა, იმიტომ რომ ჩინეთი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეკონომიკური მოთამაშეა რეგიონში. ჩვენ ვართ ამ რეგიონში, მოდით გავითვალისწინოთ, როდესაც ვსაუბრობთ ჩუადერეფანზე, ზუსტად ჩინეთთან და სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიასთან დაკავშირებადობას გულისხმობს ევროპის. Და აქ რა თქმა უნდა საქართველოსთვის მნიშვნელოვანია, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ეკონომიკური ძალები იყვნენ წარმოდგენილი სწორად. Და ვფიქრობ ასეც იქნება. რაც შეეხება სხვა პარტნიორების მონაწილეობას, ახაც მე ვერ ვხედავ ვერანაირ პრობლემას, რომ ჩვენ ყავდეს სხვა ქვეყნის წარმოადგენილი პარტნიორები სხვადასხვა როლში. ჩვენ მოვიაზრებთ, აქ ყოლება ამერიკელი პარტნიორებიც, ევროპელი პარტნიორებიც, აზიელი პარტნიორებიც და ბევრი სხვაც, რომელიც ამ პროექტის განვითარებაში შეიტანს თავის წვლილს, იმიტომ რომ ეს მათ ეკონომიკურ ინტერესებში უნდა იყოს. სხვა შემთხვევაში ჩვენ ვერავის ვერ მოვიყვანთ, თუ მათ ეკონომიკურ ინტერესებს ეს არ ემსახურება. ვაზენის აეროპორტის გენგეგმის მომზადებას საქართველოს აეროპორტების გაერთიანება და აზიის განვითარების ბანკი დააფინანსებენ. მასერპლანის ბიუჯეტი კი $786,000. ამის შესახებ პრემიერ ირაკლი კობახიძის მიერ წრის ანგარიშში ნათქვამი, რომელიც პარლამენტს წარედგინა. მთავრობის მეთაური კი პლენარულ სხდომაზე 28 ივნისს წარდგება. საქართველოში ახალი აეროპორტის აშენების მიზანშეწონილობის რეკომენდაცია ADB-მ გასცა. აზიის განვითარების ბანკის წარმომადგენლის გიორგი კიზირიას ინფორმაციით, კვლევები გრძელდება და ახალი აეროპორტის მასერპლანი წრის განმავლობაში უკვე მზად იქნება. რა შეეხება პრემიერის ანგარიშს, ახალ აეროპორტთან დაკავშირებით აღნიშნულია, რომ გასული წლის ოქტომბერში საქართველოს მიმართულების საჰაერო ტრანსპორტირების მიმართ არსებული ზრდადი მოთხოვნის დასაკმაყოფილებლად საქართველოს მთავრობამ ქვეყნის დედაქალაქის თბილისის საჰაერო ტრანსპორტის გამტარუნარიანობის არსებითი გაუმჯობესება გადაწყვიტა.
პრემიერის ანგარიშის მიხედვით თელავის აეროპორტის ტერმინალისა და ასაფრენ-დასაფრენი ზოლის, ასევე მესტის აეროპორტის ახალი ტერმინალის მშენებლობა წელს უნდა დაიწყოს და 2025 წელს დასრულდეს. ანგარიშის მიხედვით ამ ეტაპზე გაფორმებულია როგორც ტერმინალის, ისე ასაფრენ-დასაფრენი ზოლის მშენებლობის პროექტირების ხელშეკრულებები. დასრულებულია ბაზრის კვლევა სამშენებლო სამუშაოების შესყიდვასთან დაკავშირებით და უახლოეს პერიოდში იგეგმება შესაბამისი ტენდერის გამოცხადება. სამშენებლო სამუშაოები დაიწყება 2025 წელს და საორიენტაციო დასრულდება ხელშეკრულების გაფორმებიდან 10 თვეში. რაც შეეხება მესტის აეროპორტის ახალ ტერმინალს, ანგარიში წერია. 2023 წელს მიღებული იქნა გადაწყვეტილება მესტის აეროპორტში ახალი ტერმინალის მშენებლობის შესახებ. 2024 წელს მესტის ტერმინალის პროექტირების შესყიდვის მიზნით გამოცხადდა კონკურსი და გაფორმდა შესაბამისი ხელშეკრულება. მშენებლობის დაწყება იგეგმება მიმდინარე წლის მანძილზე, ხოლო დასრულდება 2025 წელს. შიდა ფრედებზე გამოცხადებული ტენდერის ჩაშლა ეკონომიკის მინისტრის მოადგილის შეფასებით მოულოდნელი იყო. მარიამ ქრიბიშვილის თქმით, ტენდერის გამოცხადებამდე ავიაკომპანიებთან კომუნიკაციის დროს მაღალი ინტერესი ფიქსირდებოდა. მაისში შიდა ფრენებზე გამოცხადებული 23 მილიონი ლარის ორი ტენდერი პრეტენდენტების არარსებობის გამო ჩავარდა. BMG მარიამ ქრიბიშვილს კითხა, რატომ შეიკავეს თავი კომპანიებმა მონაწილეობისგან და რა გეგმა აქვს სახელმწიფოს. ეკონომიკის მინისტრის მოადგილე განმარტავს, რომ ავიაკომპანიებთან მიმდინარეობს დისკუსია პოზიციების შესაჯერებლად და პროცესი სავარაუდოდ უახლოეს პერიოდში დასრულდება, რის შემდეგაც ახალი ტენდერი გამოცხადდება. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია იმის ხაზგასმა, ჩვენ მუდმივად კავშირზე ვართ და კონტაქტზე ვართ არსებულ ავიაკომპანიებთან, მანამ სანამ ჩვენ ტენდერს გამოვაცხადებდით, არაერთი შეხვედრა ჰქონდა ყველა იმ ავიაკომპანიასთან, რომელიც საქართველოში არის რეგისტრირებული, იმისთვის, რომ ყველა თანხვედრაში ყოფილიყავით იმ სატენდერო წინადადებასთან მიმართებაში, რომელსაც აეროპორტების გაერთიანება გამოაცხადებდა. სიმართლე გითხრათ, საკმაოდ მაღალი იყო ინტერესი, შესაბამისად ჩვენი მოლოდინი იყო, რომ ტენდერი მისცემდათ კომპანიებს იმის შესაძლებლობას, რომ ჯანსაღი კონკურენციის ფარგლებში მიეღოთ მონაწილეობა. ჩვენ და სამწუხაროდ ტენდერი ჩავარდა, რასაც სიმართლე გითხრათ არ მოველოდით. ფასები, რა თქმა უნდა, განპირობებული იყო იმ ბაზრის კვლევიდან გამომდინარე, რომელიც ყოველთვის თან უსწრებს სატენდერო პროცედურას. ჩვენ, რა თქმა უნდა, ბაზრის გამოკითხვა გავაკეთეთ, ყველა კომპანიამ, დაინტერესებულმა კომპანიამ მიიღო მონაწილეობა ბაზრის კვლევაში, შესაბამისად ფასები სრულად ეყრდნობა იმ მოცემულობას, რომელიც თავად ავიაკომპანიებმა გამოაგზავნეს ჩვენთან. ამ ნაწილში ფიქრობ, რომ კითხვები არ არსებობს, არის სხვადასხვა გარემოებები, მათ შორის საოპერაციო და ასე შემდეგ, და სწორედ ეს ნიუანსები არის, რის ფარგლებშიც ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ასე ვთქვათ, გავითვალისწინოთ ჩვენი ქართული ავიაკომპანიების პოზიციები და შევძლოთ, რომ ობიექტურ რეალობაში ეს უკვე სატენდერო, ახალ სატენდერო წინადადებაში ავსახოთ. ეკონომიკის მინისტრი კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ენერგეტიკული ბირჟის პროექტი, რომელიც 1 ივლისიდან უნდა გაიხსნას სრულფასოვნად მხოლოდ 2025 წლის 1 ივლისს ამუშავდება, მას შემდეგ რაც საბირჟო ვაჭრობებს მთავრობა დააგვირდება. ასევე დაელოდება ბირჟის მონაწილეების მხრიდან კომპეტენციის მოგროვებას. ლევან დავითაშვილის თქმით, მანამდე ენერგეტიკული ბირჟის გახსნის გადაბადება რამდენჯერმე მოხდა და ამას თავისი ობიექტური მიზეზები ჰქონდა. მისი თქმით, ზოგ ქვეყანას აწრეულები დაჭირდა ბირჟის დასანერგად და ეს არის ყველაზე კომპლექსური რამ, რაც შეიძლება ენერგეტიკის სექტორში იყოს და ეს არის დაკავშირებული холод энергетикул сектортан. ფასების ზრდა იქნება გარდაუვალი იმ შემთხვევაში, თუ ბაზარზე არ იქნება სათანადო კომპეტენციები ბაზრის მონაწილეობებს შორის. იმიტომ რომ ესიც ის რომ წარმოშობს კონკრეტულ პასუხისგებლობის უბალანსობასთან დაკავშირებით და ეს რა თქმა უნდა ნებისმიერი ასეთი პასუხისგებლობა საბოლოოდ ფაშია ისახება. შესაბამისად ჩვენ ვართ თხილი და პასუხისგებლიანი ამ გადაწყვეტილების მიღებაში 24 წლის 1 ივლისიდან, ისა თქვით. ასე იგი, დღითადები და დღიური ბაზრების ამოქმედება მოხდება, თუმცა ეს მოხდება ნებაყოფლობით რეჟიმში. 25 წლის ივლისამდე გადაიდო სრულფასოვანი, ანუ ყველა იმ პუნქტის ამოქმედება. 1 წლის განმავლობაში ჩვენ გვექნება და ჩვენ დავაკვირდებით ოპერაციებს ბირჟაზე, როგორ წარიმართება ვაჭრობა, როგორ მოხდება, როგორ დაგროვდება კომპეტენცია და რა თქმა უნდა უფრო მეტად ვიქნებით მზად, რომ კიდევ უფრო უმტკივნეულოდ იყოს ბაზარზე, ანუ სრულყოფილად ელექტროენერგიის ბირჟაზე გადასვლა. მომავალი წლიდან საქართველოში ენერგოეფექტურობის ახალი მოთხოვნები ამოქმედდება. საჯარო სექტორ შენობების 3% განახლების ვალდებულება ექნებათ. 4 წელიწადში ერთხელ კი ენერგოაუდიტი ჩატარება მოუწევთ. აღნიშნული სავალდებულო შესასრულებელი კერძო სექტორისთვის 2028 წლიდან გახდება. ეკონომიკის სამინისტრო, რომელიც კანონპროექტის ავტორია, დოკუმენტის განმარტებით ბარათში უთითებს, რომ კანონპროექტში ევროკავშირის კონსოლიდირებული ვერსიის გამოყენება საჯარო გახდა მსოფლიო ბანკთან მიღწეული შეთანხმებით, რომელიც მიზნად ისახავს საქართველოსთვის ფინანსურ მხარდაჭერას 50 მილიონი დოლარის ოდენობით. სხვაპირობა დირექტივის შესაბამისად ადგილობრივ კანონმდებლობაში ცვლილებების შეტანას ითხოვს მწვანე და დრადი განვითარების პოლიტიკის ღონისძიებათა პაკეტიც.
Ավարի ծուլեմ այներգո էպեկտորովիս կանոնշի արի իսրո այներգո այուդիտորիս ծնեպա շեմոդիս, ույթոն կանոնի այներգո այուդիտիտուալիս ծինեպ դա, մագրամ էխա դազուստեպա, թու վինարյանի սուբիեկտեպի, ռոմլեպսաց Առաջ էխեպա սախընցիպոս ուալդեպուլեպև, դղես մոգվետ կանոնշի սախընցիպոս ուալդեպուլեպա գած էրիլիարով, սախընցիպոս ակութրեպաշի, դա դղես ուպես սարգեպլուպաշի արսեպուլի պարտեպիս հերթի պրոցենտի ունա իղոս էներգո էպեկտորը, իմպլեմենտիրդեպա չույնթանած, դա գայի միջնեպա ես որի, ասև ուտքոտ հերտմանետիս կան, ասև է ուսապտխոյովիս սիստեմ է բիտց շեմոդիս։ 29 մեգավատի սիմզլավրիս շույդի ախալի հիդրոէլեկտրոսատգուրիմ, սեմեկից գասուլիցրիս անգարիշի աղնիշնուլի ամպրոմ գասուլցած կվեղանաս շույդի հեսի շեեմատա, ակետան էկուսիմ ծիրե սիմզլավրիս էլեկտրոսատգուրիմ, Հոլոցլիուրած Սակարթոլոշի էլեկտրոէներգիս արմոյ բասաժոլը սամիմթերի շույդի միատետի պրոցենտի թիզրդաբարած, հիդրոլոգիիս գարդա միմդինարեցրեպշի էկսպոտացիաշի շեսուլի դա ռիաբելիտիրեբուլի էլեկտրոսատգուրեպիս Մարնեուլշի ախալի սապեղպուրծո ստադիոնի գայիսն, ստադիոնի պշենեմբլոբիստիս բյուջետի դան 4 միլիոն որասիատասի լարի դայի խարջա, դա աշենեմբուլի է որիատաս գուլշեմատ կվարձ է գատրիլի տրիբունամ, տամոնդաշտ Ուգմեյապիս սիմրավլիս դա ռուսուլ կանոնթան դագավշիրեբուլի սա ինվեստիցիո գանցխովեպիս մի ուխադավատ էկոնոմիկիս մինիստրի մայսչի էկոնոմիկուրի զրդիս մաղալ մաչոն է բլեպս էլ ոտեպապ։ Լևան դ Սաշոլո յանվար ապրիլիս էկոնոմիկուրի զրդա իղո շեսիպամիսատ ծխրա պրոցենտի դա միտաշը գախսենատրում է շետեգիր նշտվումնա դաղեմը դեպա Սարդշրուս Սավուլտոպոնդիս պիրվանդել պրոգնոս, տավուդապրվով Արձգունաբուլի արդրոմ ծլիս բոլոնդ է, որ ես ուստալ ծլիս մոնդերնում թվեր բիսկանլով բաշի չէ ու նարջունակ մաղալ էկոնոմիկ որ զրդաս, որպես մով եղսենում էտ էկոնոմիկրի զրդա նիշնավս սամշալ ադգիլեպս նիշնավս թումցա մայնց մայիշիր չույն մելուդեպիս, ոկեքնեն բաս դա շերևը նագրեպատ առը ամխելը մոցուլովիտ մանդրան ճամշիր չույն մոլուդի նիկոնքսրոմ տագետ մինձը նիշունոտ մաղալի էկոնոմիկուրիս դա ոկնեվեց լիս չ Վիցեպրեմիերի ռիսկեպս ինվեստորեպիս գանցգովեպիս հուլեպաշի ռուսուլի կանոնիս միղեպի շեմ դեկաց վերխետավս։ Լևան դավիտաշուրիս գմիտ կվետնի սա ինվեստիցյոմ իմ զիտվել ոպաշի իզրբ Ամ կանոնի հարջել է արձ կածլ էրդատաշել է արջես ուստտա, այս կանոնի սուս պարամես է խեպա, ներ պիկրոպրոմ գիրդապիս հարդ թարարի կավշիշի ինստիցիրկան։ Ավայս ինստորդուր ատոցուխան։ Մեր պիկրոպրոմ պելապերի կամ
რუსული კანონის გავლენით შექმნილი განწყობებისა თუ როგორც ტურიზმის სექტორი წარმოადგენები აღნიშნავენ გაუქმებული ჯავშნების ფონზე, როგორია ზაფხული სეზონისთვის მოლოდინები. ამაზე ეკონომიკის მინისტრის მოადგილე კონკრეტიკას ერიდება, თუმცა ამბობს, რომ წლევანდელი სეზონი ყველაზე წარმატებული იქნება. მარიამ ქრივიშვილის თქმით, კონკრეტულ რიცხვებს უნდა დაველოდოთ იმისთვის, რომ ეფექტი შეფასდეს. რაც შეეხება ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების რისკებს, ეკონომიკის მინისტრის მოადგილის თქმით, საქართველოს მოსახლეობისთვის ასეთი მნიშვნელოვანი მონაპოვარის რისკის ქვეშ დაყენების საკითხი დღის წესრიგში არ დგას. წევანდელი წელი ტურიზმის ინდუსტრიაში იქნება რეკორდული და იქნება ყველაზე წარმატებული ისტორიაში. ამბობ ხოლმე, რომ ტურიზმის ინდუსტრია ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შეფასდეს ციფრებით და იმდენად რამდენადაც ძალიან საფრთხილოა ზოგადად ტურიზმის ინდუსტრია და ზოგადად ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა ნებისმიერი, ასე ვთქვათ, შეიძლება ერთისრო არაობიექტურიან, შეიძლება წინსწრებით ნათქვამი, ასე ვთქვათ, მოსაზრებებმა არ შეუქმნას კარგი წინაპირობა ტურიზმის ინდუსტრიის გაძლიერებას. შესაბამისად, ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაველოდოთ ციფრებს. რა თქმა უნდა, ციფრებს ჩვენ ყველა ერთად ვნახავთ. იქონია თუ არა გავლენა, ხوار გაიზარდა ტურიზმი, თუ გვაქვს გარკვეული გამოწვევები, რა გამოწვევები იყო და ლიბერალიზაციას აქვს უმნიშვნელოვანესი კრიტერიუმები, რომელსაც ზედმიწევნით ასრულებს ჩვენი ქვეყანა, რომ ისიც ხო გამჭირვალეა ეს ყველაფერი, ისიც რამდენიმე უმნიშვნელოვანესი კრიტერიუმია, რასაც რაც სრულდება და რისი მონიტორინგიც მუდმივად ხდება. შესაბამისად, პირველი, რა შეიძლება იყოს საფუძველი აღნიშნული მემართულების გადახდის უშუალოდ ის პუნქტები, რომელიც ვალდებულებად მოყვება ყო ქვეყანას ვიზა ლიბერალიზაციის კუთხით და იმდენად რამდენადაც საქართველო არის გამორჩეულად წარმატებული ამ კუთხით, რომ ყველა ნაკის ვალდებულებას ვიზა ლიბერალიზაციის კუთხით ვასრულებს ზედმიწევნით, რა თქმა უნდა, ვფიქრობ, რომ ნებისმიერი მსგავსი, ასე ვთქვათ, შეხედულება დღეს ვფიქრობ, რომ არის საფუძველს მოკლებული, ვფიქრობ, რომ იქნება აბსოლუტურად, რა თქმა უნდა, უსამართლო და შესაბამისად მე პირადად არ მაქვს მოლოდინი, რომ ჩვენი ქვეყანა შეიძლება არაობიექტურად მოხდეს აღნიშნული შეფასებების, ასე ვთქვათ, განხილვაში და აქედან გამომდინარე არ ვფიქრობ, რომ მსგავს, ასე ვთქვათ, დისკუსია შეიძლება რომ შევიდეს. რუსული კანონი ხვალიდან ამოქმედდება. კანონი მაცნეზე უკვე გამოქვეყნდა. შესაბამისად, კანონით განსაზღვრულ კრიტერიუმებში მოხვედრილ ორგანიზაციებს 60 დღეში შესაბამის რეესტრში რეგისტრაციის ვალდებულება უჩნდებათ. ამორთვეში იუსტიციის სამინისტრო კანონქვემდებარე ნორმატიულ აქტებს შეიმუშავებს, შექმნის ელექტრონულ პორტალს არასამთავრობო და მედია ორგანიზაციებისთვის. ამ კრიტერიუმებში მოხვედრილმა ორგანიზაციებმა კი 2023 წელს მიღებული შემოსავლები უნდა დაადეკლარირონ. არასამთავრობო ორგანიზაციები საჯარო პოზიცია ცნობილია. რეესტრში რეგისტრაციაზე ისინი უარს ამბობენ, რასთან დაკავშირებითაც პარლამენტის მდომარე ამბობს, რომ კანონის დაუმორჩილებლობა არადემოკრატიული ქცევაა, რაც კანონის უზენაესობის სულისკვეთებასა და მათივე დეკლარირებული პრინციპების საწინააღმდეგოა. მაურიანი განხილვებისა და მასშტაბური აქციების ფონზე უკვე მიღებულ კანონზე პრემიერი ამბობს, რომ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის მიღება არ უნდა განიხილებოდეს ხელისუფლების გამარჯვებად და კანონის ოპონენტების ან საერთაშორისო პარტნიორების დამარცხებად. გობახიძის თქმით, ყველამ უნდა ვიმოქმედოთ პრაგმატულად, ცივი გონებით და გვერდზე უნდა გადავდოთ არასაჭირო ემოციები. კანონი მიღებულია, ყველამ იცის რა არის გასაკეთებელი, ყველამ იცის რა შედეგები მოყვება იმას იმ შემთხვევაში, თუ არ იქნება დეკლარება და აქ მე განცხადებაში თქვი და ესეც მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ ვისმენთ ზოგიერთი არასამთავრობო ორგანიზაციის ამ დეკლარაციებს, განცხადებებს კანონის მიმართ დაუმორჩილებასთან დაკავშირებით, იქ და მოგიტოდეთ ყველას, რომ კითხოთ ყველა ამ ორგანიზაციას. თუ მათ კანონის ასე ვთქვათ ტექსტი არ მოსწონთ, თავად რატომ აიღებენ ვალდებულებას ხალხის წინაშე, რომ ნებაყოფლობით პროაქტიულად იყვნენ გამჭვირვალე ხალხის მიმართ? კანონის მიღება არ უნდა განვიხილოთ როგორც ხელისუფლების გამარჯვება, როგორც ასეთი, და ამ კანონის მიღება არ უნდა განვიხილოთ არც კანონის ოპონენტების მარცხად და მით უმეტეს არ შეიძლება გამჭვირვალობის ისე კანონის მიღება განვიხილოთ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების დამარცხებად, შეიძლება სულობანხმა ასე წარმოაჩინა ეს ყველაფერი. გამჭვირვალობის შესახებ კანონის მიღებით გამოიმარჯვა მხოლოდ საქართველომ, მისმა სუვერენიტეტმა და მისმა უსაფრთხოებამ. შესაბამისად, ამ კანონის მიღებით დამარცხდნენ მხოლოდ ჩვენი ქვეყნის არაკეთილ მოსურნეები. ახლა კანონი გვენ ძალაშია და ყველამ უნდა ვიმოქმედოთ პრაგმატულად, ცივი გონებით და გვერდზე უნდა გადავდოთ არასაჭირო ემოციებს. განსაკუთრებით ეხება იმ ადამიანებს, რომლებიც ლიბერალურ ფაშისტურ კინოდებებს ცდილობენ გადაფარონ პროტესტის წარუმატებლობით გამოწვეული იმედგაცრუება.
Maisi inflatsiis tempi dachkarda da gasul tues pasebi saertadone tsliurad 2%-it iqo gazrdili. Qvelze metad pasebi transportis jgubshi shemoval produktsias da momsakhurebaze gaizarda tsliurad 12.3%-it. Rats tavisi mkhriv nafto produktebis gazvirebas ukavshirdeba gasul tues 0.7%-it gazvirda sursatsa da ualkoholo sasmelebis jgubshi shemovali produktsia. Mat choris pasebi gazrdili iqo khilze, bosneulze, shakarze. Distributorta Business Association și ațchadebe drum bolo periodchi Laris gaupasurebis fondze companiebis natsilma pasebis gadaxevdis procesi uqe daiqo. Asociatsiis vicepresidentis tkmit tuki lari merqeobas gaagrdzelebs es shemdeg tvoebshi sasursato produktsias damatebit gaazvirebs. Tumtsa migma amisa biznesi pirlodi mokhmarebis produktsiis gaazvirebas im shemtkhovashi tselis. Tuki sektembridan tbilisshi sadistributsio mankanebistvis gadaadgilebaze shezgdvebi amokmeddeba. Ახლოს პერიოდში თუ ლარმა განაგრძო, ესე სვლა და ვთქვათ იგივე ორი და რვა ნიშნულს აცილდა, რა თქმა უნდა ევრო უკვე კრიტიკულ ნიშნულზე არის და მათ შორის აქვე ხაზგასასმელი არის, რომ საერთაშორისო ბაზარზე ნავთო პროდუქტებზე ფასები არის გაზრდილი, რაც ნეგატიურად აისახება თავისთავად პროდუქციის თვითღირებულებაზე, მოლოდინი არის ნეგატიური და შესაძლებელი არის რიგ პროდუქციაზე ფასების გაძვირება. Ну, შედარებით ალბათ უფრო სწრაფად მოხდება პირველადი მოხმარების პროდუქტებზე. Აგრეთვე რა თქმა უნდა ის რეგულაცია, რომელიც დედა ქალაქის მერია სურს რომ 1 სექტემბრიდან გააქტიუროს, ეს არის გაბარიტული ავტომობილების გადაადგილების შეზღუდვა დილის და საღამოს საათებში. ჩვენ არაერთი მოლაპარაკება გქონია, ახლა აქტიურად ვართ ჩართული, თუმცა ჯერჯერობით იქიდან პასუხი არ არის. ვიმედოვნებთ, რომ პასუხი იქნება დადებითი წინააღმდეგ შემთხვევაში სასურსათო კალათას, რომელიც გაბარიტული ავტომობილით გადადის და მათ შორის ჰიგიენური საშუალებებით კეთრად გაიზრდება. Ბოლო ერთ წელში ყველაზე მეტად გაძვირებულ პროდუქციას შორისაა ნავთობპროდუქტებიც. Მაისში წლიურად ბენზინზე ფასი 31%-ით იყო გაზრდილი. ქართულ ბაზარზე ნავთობპროდუქტების გაძვირება თავის მხრივ მათ შორის იმით იყო გამოწვეული, რომ გასულ წელს რუსეთმა ჯერ საქართველოსთვის მოწოდებული ნავთობპროდუქტები გააძვირა. მოგვიანებით კი საერთოდ აკრძალა საწვავის ექსპორტი. იქიდან გამომდინარე, რომ ამ ეტაპზე რუსეთმა დროებით კვლავ დაუშვა საწვავის ექსპორტი, უახლოეს ხანებში ნავთობიმპორტიორთა კავშირში პროდუქციის გაძვირებას აღარ ვარაუდობენ და პირიქით გაიაფების მოლოდინი აქვთ. საიდანაც მოგვაქვს ევროპიდან, თქვათ ბულგარეთი, თქვათ რუმინეთი, თქვათ საბერძნეთი, ესევე ბულგარეთი იმიდან მოგვაქვს ჩვენ ბელორუსიიდან საწვავი, მაგრამ ესენი ყველა არის დამოკიდებული ოპეკის ქვეყნებზე. ასეთი რყევები ყოველთვისაა, გააჩნია დიდი რყევები არ უნდა იყოს. ეხლა როგორც მოიმატა, ისე მოკლებას ველოდები მე პირადად და საერთოდ მთელი ჩემი ესე ვთქვათ სამსახური. როგორც მოიმატა, ისე მოიკლებს. ვთქვათ რუსული ესე ვთქვათ პროდუქტის გამოჩენა ჩვენ ბაზარზე. ჯერ ერთი ის, რომ ყველა კომპანიას შეიძლება წამოღება. ეროვნული ბანკი კი ბოლო მონეტარული პოლიტიკის ანგარიში აღნიშნავდა, რომ როგორც შიდა, ისე გეოპოლიტიკური ვითარებიდან მომდინარე ინფლაციური რისკები გაზრდილია, ხოლო ინფლაციური მოლოდინები მცირედით მომატებული. მიუხედავად ამისა, მარეგულირებელმა გასულითვის ბოლოს რეფინანსირების განაკვეთი დამატებით 0.25%-ით 8%-ამდე შეამცირა. აისეტის კვლევითი ინსტიტუტის წამყვანი ეკონომისტის შეფასებით, ქვეყანაში შექმნილი არასტაბილურობის ფონზე ინფლაციური რისკები გაზრდილია. და არა გამორიცხული, შემდეგ თვეებში ინფლაცია დაჩქარდეს. შესაბამისად მოსაუბნელია, რომ ეროვნულ ბანკს უახლოეს ხანებში რეფინანსირების განაკვეთის დამატებით შემცირების საშუალება აღარ ექნება. ლარი დოლართან 2.8 მიდამოებშია, რისკი გაუფასურების ნამდვილად არსებობს და არსებული გაუფასურებას გარკვეული დრო დაჭირდება, რომ ფასებში აისახოს და მომავალ გაუფასურების მოლოდინიც ვფიქრობ, რომ უნდა გადაითარგმნოს დიდი ალბათობით ინფლაციის მაჩვენებელში, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ხაზი უნდა გავუსვათ, რომ იმპორტ დამოკიდებული ქვეყანა ვართ და შესაბამისად გასული კურსი აქ პირდაპირაც და შემდეგ უკვე ირიბად ადგილობრივ წარმოებულ პროდუქციაზეც გავლენას ნამდვილად ახდენს. ამიტომ რისკი ინფლაციის, რომ ნელ-ნელა ზრდას დაიწყებს, ეს არსებობს. რაც შეეხება ეროვნული ბანკის პოლიტიკას, ანუ ვფიქრობ, რომ ან ის განაკვეთი, რომელიც დღეისთვის აქვს, უნდა გარკვეული პერიოდი შეინარჩუნოს. ეროვნული ბანკის განახლებული პროგნოზით მიმდინარე წლის ბოლოსთვის ფასების საერთო დონე ზრდის ტემპი 3%-ის ფარგლებში იქნება, ხოლო საშუალო წლიური ინფლაცია 1.5%.
5.600.000 ლარი თანხა, რომლითაც მთავრობა ჯარიმებს ჩამოწერს. გადასახადის გადამხდელების ფულით ხელისუფლება 2000-მდე მოქალაქეს COVID პანდემიის დროს დაკისრებულ ჯარიმებს ჩამოუწერს. ირაკლი კობახიძის განცხადებით, ჯარიმისგან 1855 ფიზიკური და 38 იურიდიული პირი გათავისუფლდება. შესაბამის განკარგულების პროექტი აღმასრულებელმა ხელისუფლებამ დღევანდელ სხდომაზე განიხილა. 2000-მდე მოქალაქეს COVID პანდემიის დროს დაკისრებული ჯარიმები ჩამოეწერება. Кое რამდენიმე წელია ჩვენს მოქალაქეებს რჩებათ ჯარიმები, რომელთა ამოღება დღეს ჩვენი აზრით სრულიად არაგონებრივი იქნებოდა. ჯარიმისგან გათავისუფლდება 1855 ფიზიკური და 38 იურიდიული პირი. თახის ჯამური მოცულობა იქნება დაახლოებით 5.600.000 ლარი. საქართველოს მთავრობამ 2025-2028 წლების ძირითადი მიმართულებების დოკუმენტი გამოაქვეყნა, რომლის მიხედვით მთავრობა არამოგებიანი საწარმოების შემცირების გაკოტრების, ლიკვიდაციის ან რეორგანიზაციის გზით გეგმავს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სახელმწიფო ქონების მართვის ქვეთავში წერია, რომ არამოგებიანი საწარმოების რაოდენობის შემცირება ლიკვიდაციით, გაკოტრებით ან რეორგანიზაციით არის საჭირო, თუმცა დოკუმენტში მოყვანილი არ არის რამდენი ასეთი საწარმოა, რამდენის რეორგანიზაციას და რამდენის ლიკვიდაციას გეგმავს ხელისუფლება. თბილისის მეტროს პროექტის ფარგლებში საზოგადოებრივი ტრანსპორტის მომხმარებელთა ფორუმზე თბილისის მერიის სატრანსპორტო რეფორმის ფარგლებში განხორციელებული დაგეგმილი პროექტები განიხილება. გეგმაში ამსჯელობა მგზავრთა საჭიროებებზე, არსებულ გამოწვევებსა და იმ პრიორიტეტულ მიმართულებებზე, რომლებიც დაკავშირებულია საზოგადოებრივი ტრანსპორტის მომსახურებასთან და მისი პოლიტიკის ფორმულირებასთან. ფორუმში სხვადასხვა საერთაშორისო საფინანსო და არასამთავრობო ორგანიზაციები, საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, ადგილობრივი ექსპერტები და სხვა დაინტერესებული მხარეები მონაწილეობენ. დედაქალაქში დაწყებულია ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა, ტრანსპორტის რეფორმა და ძალიან გვიხარია, რომ ისეთი ორგანიზაციები, როგორც არის ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკი, სრულად გვიჭერენ მხარს ამ რეფორმის ფარგლებში და ეს ფორუმიც მათ მხარდაჭერით იმართება. ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა უკვე, შემოიყვანეთ ახალი ავტობუსები, მოხდა ქუჩის დიზაინის განახლება და ყველა ქუჩა უკვე სხვანაირად იგეგმება და ეხლა იწყება ასე ვთქვათ უკვე მეტროს განახლების კომპონენტები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ბევრი ჩვენი მოქალაქე ელოდება. ეს ნიშნავს სადგურების განახლებას, თვითონ შემადგენლობის განახლებას და ბევრი სხვა ტექნიკური კომპონენტი, რომელიც შედის ამ დიდ რეფორმის ფარგლებში. საუბარია, რა თქმა უნდა, როგორც ავტობუსების მიმართულების განვითარების პოლიტიკაზე, ასევე მეტროს განვითარების ღონისძიებებზე. Როგორც იცით, ზოგადად მუნიციპალური ტრანსპორტი არის კაპიტალტევადი სფერო და მერიისა და მთავრობის საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციების დახმარებით იმედი გვაქვს, რომ ჩვენი სატრანსპორტო ქსელი, სატრანსპორტო მომსახურების ხარისხი მიუახლოვდება იმ ევროპულ საერთაშორისო სტანდარტებს. ნავთობის ექსპორტიორ ქვეყანათა ორგანიზაციამ საერთაშორისო ბირჟისთვის ნავთობის მიწოდების უცვლელად დატოვების გადაწყვეტილება მიიღო. ორგანიზაციის ხელმძღვანელობის შეფასებით ბაზარზე არსებული ვითარება იძლევა იმის საშუალებას, რომ 2024 წლის ბოლომდე ნავთობის მოპოვება და მიწოდება არ შეიცვალოს. გარდა ამისა, ოპეკის ლიდერი საუდის არაბეთი აცხადებს, რომ საერთაშორისო ბაზარს ნავთობის მიწოდებას იქამდე არ გაუზრდის, სანამ ამის აუცილებლობას არ დაინახავს. ანალოგიურ პოზიციას იზიარებენ რუსეთის, კუვეითის და არაბთა გაერთიანებული საამიროების წარმომადგენლებიც. შეგახსენებთ, რომ გასულ საუდის არაბეთმა ნედრი ნავთობის მიწოდება დღიურად 2 მილიონი ბარელით შეამცირა. რუსეთმა კი 1.500.000 ბარელით, რამაც ნავთობის ფასების მკვეთრიზა განაპირობა. ამ გადაწყვეტილებით ყველაზე დიდი სარგებელი სწორედ ოპეკის წევრმა სახელმწიფოებმა მიიღეს, მათ შორის რუსეთის ფედერაციამ, რომელიც საუდის არაბეთის პოლიტიკური მოკავშირეა. ევროკავშირის მასშტაბით ბუნებრივი აირის ღირებულება მკვეთრად იზრდება. ერთკვირიან ჭრილში გაზის ფასი საშუალოდ 6%-ითაა მომატებული. ერთვიან პერიოდში კი ბუნებრივი აირის გაძვირების მაჩვენებელი 23%-ს აღწევს. რაც შეეხება წინაწრის შესაბამის პერიოდს, ამ შემთხვევაში მატების მაჩვენებელი 30%-ია. ამჟამინდელი მდგომარეობით ევროპაში მეგავატ-საათი ენერგიის ღირებულება 37 ევრო შეადგენს, რაც მიმდინარე წელს დაფიქსირებული უმაღლესი მაჩვენებელია. ბუნებრივი აირის გაძვირების მიზეზს რაც შეეხება, ეს ყველაფერი ძირითადად ახლო აღმოსავლეთის რეგიონში გეოპოლიტიკური რისკების ზრდით არის განპირობებული, რადგან აღნიშნული რეგიონი ბუნებრივი აირისა და თხევადი გაზის უმსხვილესი ექსპორტიორია. ეკონომისტი ცენტრალური ბანკის თანამშრომელზე დაყრდნობით წერს, რომ რუსეთის ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელ ელვირა ნაბიულინას პირადი დაცვა მას შემდეგ გაუზარდეს, რაც 2022 წლის თებერვლის ბოლოს ძირითადი განაკვეთი რეკორდულ 20%-ამდე გაზარდა. გამოცემის წყაროს ინფორმაციით, რუსეთის ბანკის ხელმძღვანელს ფოლადის ელვირას ეძახიან და მის კაბინეტში შესვლა მეტად გავლენიან მამაკაცებსაც კი ეშინიათ. სტატიაში წერია, რომ დიდ დროს ცენტრალური ბანკის შენობაში ატარებს, სადაც მისთვის გასახდელი ქიმწმენდა და საპარიკ მაგხროც მოეწყო. ამჟამად რუსეთში განაკვეთი კვლავ მეტად მაღალი 16%-ია, მხოლოდ 16 მაისს
ნაბულინამ განაცხადა, რომ თუ წლის მეორე ნახევარში სიტუაცია არასტაბილური იქნება, კერძოდ შრომის ბაზარზე მზარდი დაძაბულობის, ასევე მოხმარების, ინვესტიციებისა და კრედიტების გაფართვის პირობებში, ცენტრალურმა ბანკმა განაკვეთი შესაძლოა 17%-ამდე გაზარდოს. Компания Rooms Hotel-მა 1.500.000 დოლარის ინვესტირებით პურფუნთშეულის ახალი საწარმო ხაზი ამოქმედა. მაღალი ხარისხის ფქვილისგან პრემიუმ სეგმენტის პროდუქტი ბაზარზე 1 ივნისიდან Rooms Baker-ის ბრენდით ჩაეშვა. ბიზნესის ახალ მიმართულებაზე სტუმარ მასპინძლობის სექტორში მოქმედი კომპანია Rooms Hotel-ის აღმასრულებელმა დირექტორმა ვალერი ჩეხერიამ რედაქტორში ისაუბრა და გაიხსენა, საიდან გაჩნდა ახალი საწარმოს გახსნის იდეა. ამ ხაზის ასამოქმედებლად 1.500.000 დოლარის ინვესტიცია ჩავდეთ ჩვენივე შენობაში. განვითარდეთ. საცხობში დაახლოებით 27 ადამიანია დასაქმებული. ტრანსპორტირების ჩათვლით კი 32 სამუშაო ადგილი შექმნით. აღნიშნა შეხერია. მისი თქმით, Rooms Baker-ის პურფუნთშეული გასტრონომის ქსელში 1 ივნისიდან გაიყიდება. Merito's ყოველწლიური დაჯილდოებისთვის პროექტის წარდგენის ვადა 7 ივნისამდე გახანგრძლივდა. OnePoint-ის ორგანიზებით საქართველოში პირველად ბიზნეს სამიტი Merito ჩატარდება, რომელიც სხვადასხვა სფეროს პროფესიონალების საზეიმო დაჯილდოებასა და networking აქტივობებს ბიზნესის წარმომადგენლებისთვის გაერთიანებს. Merito დაჯილდოების მიზანი შიდა კორპორაციული მეწარმეობის ახალისება, დარგების განვითარება, ბიზნესში მოქმედი პროფესიონალების დაფასება და აღიარება. სწორედ ამიტომ დაჯილდოებაში მონაწილეობის მიღება შეუძლია ნებისმიერ პროექტს, რომელმაც 2023 წლის განმავლობაში ობაში კომპანიის განვითარებას ხელი მნიშვნელოვნად შეუწყო. დაჯილდოებისთვის პროექტების წარდგენის ვადად კი 7 ივნისიდან ისაზღვრა. Merito's ჟიური განიხილავს და შეაფასებს მონაწილეთა მიერ წარდგენილ პროექტებს შემდეგი კრიტერიუმებით: პროექტის გავლენა და მასშტაბურობა, კრეატიულობა და ინოვაციურობა და პროექტის კომპლექსურობა. წლის პროფესიონალებს კი დაჯილდოება 19 ივნის წინანდალში Merito's ბიზნეს სამიტზე გამოავლენს. ბიოტუალეტების იმპორტიორმა კომპანია ჰასიმ ასორტიმენტი გააფართოვა. ამის შესახებ BMG-სთან კომპანიის დამფუძნებელმა ირაკლი ჩხაიძემ განაცხადა. მის ინფორმაციით კომპანია 2018 წელს დაარსდა და მთავარი პროდუქტი თავიდანვე ბიოტუალეტი იყო. ის მომხმარებელს შესაძლებლობას აძლევს ბიოტუალეტი, როგორც იქირაოს, ასევე შეიძინოს. ჰასის დამფუძნებელი ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე საუბრობს და აცხადებს, რომ მათი პროდუქცია სრულად იმპორტირებულია ევროპიდან. ამასთან იმპორტირებულია ის ხსნარები, რომლებიც ბიოტუალეტის დასასუფთავებლად არის საჭირო. თუმცა მისი თქმით ქვეყანაში მიმდინარე პროცესები შეიძლება მათი ბიზნესისთვის ხელშემშლელი და დამაბრკოლებელი აღმოჩნდეს. 28 მაისიდან საქართველოსა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკას შორის უვიზო მიმოსვლის შესახებ შეთანხმება ძალაში შევიდა. ტურისტული კომპანიის Voyager 365-ის გენერალური მენეჯერი გოგა ქუცნიაშვილი BMG-სთან ჩინეთთან უვიზო მიმოსვლაზე საუბრობს და აცხადებს, რომ ეს არის ერთ-ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი, რომელიც ამ მიმართულებაზე მოთხოვნის ზრდას უზრუნველყოფს. მისი თქმით, ამ დრომდე კონკრეტულად ჩინეთის მიმართულებით მოთხოვნა სხვა აზიის ქვეყნებთან შედარებით დაბალი იყო. ვიზის აღების პროცესში მომხმარებელს ცოცხალ რიგში დგომა უწევდა. ეს კი მათთვის შემოფარგლებული ხებელი ფაქტორი იყო. ისევე ცნობით, ფასები მუდმივად კორექტირებადია და ის მომწოდებელი ავიაკომპანიებიდან და სასტუმროებიდან გამომდინარეობს. თუმცა მოლოდინია, რომ სეზონის დაწყებასთან ერთად ჩინეთის სხვადასხვა ქალაქებზე ჯავშნები გაიზრდება. აჭარაში ქედას მუნიციპალიტეტის სოფელ ჯაბალაშვილებში რამდენიმე თვე ახალი ტურისტული ობიექტი კალო ჰაუსი გაიხსნა. მთის ფერდობზე მოწყობილ სივრცეში ორი კოტეჯისა და ეზოს კეთილმოსაწყობად 150.000 ლარის ინვესტიცია ჩაიდო. ახალი ტურისტული ობიექტის დამფუძნებელი თამუნა ხილაძე BMG-დან ყვება, რომ ეს საოჯახო ბიზნესია, რომლის წამოწყების სურვილიც მას და მის ქმარს დიდი ხანია ჰქონდათ. ობიექტის მშენებლობა საკუთარი სახსრებით გასული წლის მიწურულს დაიწყეს და 2023 წლის დეკემბერში ამუშავეს. კოტეჯის ერთი ღამით დაჯავშნა ორ პერსონაზე 200 ლარიღის და ფაზის სეზონების მიხედვით ცვალებადია. კალო ჰაუსის დამფუძნებელი სტუმრებს ადგილობრივ ტურისტულ ლოკაციებზე ტურების მოწყობასაც სთავაზობს.